გამარჯობა. ეს არის ჩვენი შემდეგი ეპიზოდი და ჩვენ ვაგრძელებთ საჭმლის ინსპექტირებას თბილისის მასშტაბით. დღეს ჩვენ შევარჩიეთ ცოტა სპეციალური მენიუ, განსხვავებული სტეიკები, სალათები, ბურგერები რესპუბლიკა გრილ ბარიდან. კომენტარებში ძალიან ბევრი წერდა ამას, რომ აი გაინტერესებდათ ეს ობიექტი და მითქმა მოთქმა დადის, რომ ამ ობიექტზე ძალიან გემრიელ და კარგ საჭმელს ამზადებენ. რესპუბლიკა გრილ ბარის საჭმელს დღეს მარტო რა თქმა უნდა არ გავსინჯავ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ნიკუშა მანაგაძე, კონდიტერი, მასტერშეფის ნახევარფინალისტი. ახალ ბიჭო, არა, მეექვსე ადგილოსანი და დღეს ნიკუშა ჩვენთან ერთად გასინჯავს სტეიკებს, ბურგერებს, ჩისკეიქს და ყველაფერს, რაც ჩვენ შევუკვეთეთ. დღეს გადაღება ცოტა ექსტრემალურ პირობებში გვიწევს. დავიწყეთ და წვიმა წამოგვეწია. ნიკუშა მანაგაძე ჩვენი სტუმარი. ნიკუშა, თხოვ რომ მიესალმო ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით ყველას, ესე ბრუტალურად რაღაც წვიმიან ამინში. ამას ნუ აკაკონებს, თორე ხმას აგვიკუჭები. მოგესალმებით ყველას. ეს მე ვარ და ბატონი ირაკლი. მოკლედ დღეს უნდა გავსინჯოთ რესპუბლიკა გრილ ბარის რაღაცა პროდუქტები, რაც გამოვიძახეთ და მოკლედ ერთად დააგემოვნოთ და შევაფასოთ ჩვენ. ცოტა წვიმს, ცოტა ქარი ქრის, ცოტა სივნელეა, მაგრამ ჩვენ მაინც ვართ ჭამასმის ხასიათზე. რა თქმა უნდა. სანამ ბოლომდე გაგვანადგურებს ეს წვიმა, გადავიდეთ დაგემოვნებაზე, რომ რამენაირად მშრალებით ცოტათი მაინც დავრჩეთ. ჩვენი პირველი კერძი იქნება ჰუმუსი. მაგრამ ყველაფერი რა კაი წვიმანი იქნება, იკა. კი ბატონო. ჩვენი ჰუმუსი და სტაფილო და კიტრი, აი ესე რაღაც თითის ზომის დაჭრილად, ესე რაღაცა აღნიშნოთ, რომ კონტეინერი რაღაცა მთლად რა ინტენსიურად დაიწყო რაღაცა. დღეს თუმარი ვარ მე. ბიჭო, რაღაცა დანკაისონია. ხო, აი ესეთი რაღაცა. ჩვენი წამყვანი ნიკუშა მანაგაძე. რაღაცა გემრიელად გამოიყურება და ეს დავდოთ აქ თუ ავწონოთ. აჰა, აი, მოკლედ აქ რამდენია? 150. არა, ჰუმუსი არის 150 გრამი და ფასი არის 10 ლარი და 50 თეთრი. ხვათა შორის მითითებული იყო, რომ ჰუმუსი უნდა ყოფილიყო 150 გრამი და ზუსტად 151 გრამია და მადლობა გრილ ბარს ამისთვის, რესპუბლიკა გრილ ბარს. საო, აი, ნუ ირაკლიმ ტრადიციულად ამოვაწო ესე. პური და მე ესე ამას ამოვაწო. ნახე, ნახე. აი. მარლი შეიძლება ვეგეტარიანელებისთვის, ვეგანებისთვის, არახორცის მჭამელებისთვის ეს ყველაფერი რაღაც საინტერესო გემოს და არომატს ქმნის, მაგრამ ჩემთვის ვერა ბრატ. ნაგრაკლე მაგ. ცოტა აჭრილივით ხო არა? ზეითუნზეთი აქვს. აჭრილივით აი, იმიტომ რომ ზეითუნზეთი აკლია, რომ შეკრას მას არა? ცოტა უფრო შესაკრელია ეს მას. ჩემი არა. ზეთი იმდენი აქვს, რომ თავზე არის მოგდებული, მაგრამ შეყვანილი არ არის ალბათ საკმაოდ. ხო, მაგას უძახ. ის მერე მოსხმული აქვს პროსტა და ნიყრელი აქვს ის სეზამის მარცვლების ზეუნ. აა ნახეთ. როგორი წვიმიანი. ეგრევე დიმიდან წარეცის მანქანიდან ამოვიღე. კოლგა მაგრად გაგვწორდებოდა. აი, კარგი. ჰუმუსმა ვაიმე როგორ გრუხუნებს. ჰუმუსმა არც თუ ისე განსაკუთრებული დაბეჭდილება არ არის. ჩემო გამძლელობიო, როგორ თუხტუხებ კოთანში ოდელია. ჰუმუსმა არც თუ ისე განსაკუთრებული დაბეჭდილება დაგვიტოვა, თუმცა 10 ლარად და 50 თეთრად, როცა ამ ყველაფერს ღებულობ, არაფერი შემაწუხებელი არ არის. რაღაც მომენტში ალბათ საინტერესო იქნება ვეგეტარიანელებისთვის. ამაზე კომენტარისგან თავში შევიკავებ და ბოლომდე არ მივაწვევი რა. შემდეგ პოზიციებზე უფრო გავშლის ასეც. მაგრამ მე ვიტყოდი ახლა, მე ვარ დიეტაზე და ჩემთვის ამის ჭამა შეიძლება. Ну, შეიძლება და. მე ახლა მშიერი ეს რომ მოეტანათ და რომ აი მიყვარს უმოსი. მე ეს რომ მეჭამა რაღაცა, ну, ცოტა უკმაყოფილო ვიქნებოდი რა, უფრო რაღაც უფრო გემრიელს ველოდი რა. გადაღება ცოტა ექსტრემალურ პირობებში გრძელდება, მინდა გითხრათ. წვიმამ და ცუნამმა გადაგვიარა. ცოტა კიდევ ისევ წვიმს და ჩვენი შემდეგი კერძი არის ცეზარი, რომელიც გამოიყურება კომუნისტურ ვიძზე. ესე მარტო აი კონტეინერი რა არის, გაფიცე. რამე სხვა კონტეინერი დაითრე. ცეზარი არის 263 გრამი შეფუთვასთან ერთად. გამოიყურება ესე. გამოიყურება აი ესე. უკეთესად რომ გაჩვენოთ. უკეთესად რომ გაჩვენოთ. გამოიყურება აი ესე. ура ай дай ай ჩანს კადრში რო ეხა ეს ალას ფურცელი დამპალი არის კი ხო
ცეზარის ფასი არის 14 ლარი და 50 თეთრი. არც თუ ისე ცოტა არ არის, იმისთვის რომ ნორმალური შეფუთვა კონდეს და ჯანსაღი სალათი სპორტსლებისგან შედგებოდეს, იმის გათვალისწინებით რომ არანაირი განსაკუთრებული ინგრედიენტი თუ არ ჩავთვლით პარმეზანს, რომელიც ფასს ზრდის რეალურად, აქ სხვა მეტი არაფერი არ არის. დათანხმები. მე მინდა გავამახვილო ყურადღება აი ამ ეგრეთ წოდებულ სუხარიკზე და ქათამზე. ანუ როხსნი კონტეინერს გონია რომ სუ ქათმები იჭიტება რა, ის ერთმანეთს გავს და მადლობა რესტორანტს რომ გამოგვიგზავნა საფეთქები. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. მადლობა, გაიხარ. ცეზარის დრესინგში მე პირადად ვგრძნობ მხოლოდ ნიორს, მაიონეზს, ცოტა პარმეზანის არომატი ურტყავს და მეტი საინტერესო აქ არაფერი არ ხდება ჩემი აზრით. ჩემი აზრით რესტორანში მით უმეტეს ესეთ რაღაც ცოტა მაღალკლასიან რესტორანში ცეზარი თუ არის, რაღაცა საინტერესო რაღაცა ინგრედიენტი უნდა შემოგთავაზოს რესტორანმა. Ну, ეს ჩემი აზრი არის. შენ ასე. ქათმის ხორცი რბილიდან აზია. ნამდვილად გრილზე არის შემწვარი. ეს ბოლის არომატიც იგრძნობა, მაგრამ თვითონ სუხარი არანაირი განსაკუთრებული გემოთი არ არის. და როგორც შენ აღნიშნე, როცა პრეტენზია გაქვს რომ მაღალი დონის რესტორანი ხარ, მენიუში რომ ცეზარი გაქვს, რაღაცით განსხვავებული და განსაკუთრებული უნდა იყოს. კონტეინერი მაინც უნდა იყოს რაღაცა განსხვავებული. ამისგან განსხვავებული. ეს როგორ პონტია, დაიტრია და უზეფო ჭამ. იმენა იქ პონტია. როდესაც ცეზარში 14 ლარს იხდი, რაღაც საინტერესო მეკითხა. სალათის ფურცლებით არ უნდა იყოს მარტო გავსებული, ესე ვთქვა რა. და ის სალათის ფურცლებით რაღაც დაჟანგული და წამპალი კუთხეებით არ უნდა გამოირჩეოდეს. ჩვენი შემდეგი კერძი არის ბურგერი. ხი დატო გეხახულია კიდე. რაღაცა ბურგერი ერთი, ბურგერი რომელიც არა დასველა, ბურგერი ორი და კეჩუპი. ბურგერის ფასი არის 18 ლარი და 50 თეთრი. ეს ბურგერი შეიძლება ტიპოვოთ როგორც ბურგერი ამერიკა. მოყვება კეჩუპი, ვაუ, მოყვება ფრი, ასევე რბილი კარტოფილი შემწვარი სასიამოვნოდ. რომელიც არ ხარშული. კარტოფილი ფრი არის არასწორ შეფუთვაში და მთელი ორთქლი არის ჩაგროვებული შიგნით. თქვენს ხედავთ კონდენსატი როგორ არის დაგროვებული. ამის ხარჯზე ფრი არის აი ამ მდგომარეობამდე მისული. აი შეგვიძლია აი იმპოტენტი ფრია, ხო? აი ესე. იმპოტენტი ფრი. მე ფრის ვერ გავსინჯავ დიეტაზე. ეხა ბურგერი. მაგრამ შენ რეცეპტორებს ვენდობ და ეხა ბურგერი. ბურგერი არის 325 გრამი შეფუთვასთან ერთად. ღირს 18 ლარი და 50 თეთრი. კეჩუპი და ფრი რომ მოყვება, ეს ძალიან კარგია. ერთადერთი ფრისთან დაკავშირებით რა შეიძლება მაქვს ის რომ შესაძლებელი ჩემი აზრით არის შეფუთვა როგორც მინიმუმ პერგამენტის პაკეტში რომ ცხიმი შეიწოვოს და ორთქლის და დარჩება ისეთი ხრაშუნა როგორც თავიდანვე ქსურდას რომ გამოგვიგო. სამდენჯერ გვაქვს გაკრა გაკ ნათქვამი რომ პერგამენტი რა როჩე ბურგერი გამოიყურება ბუნთუშა არა ასე კარგი სქელი ხორცის მასა დევს ჩედარი არა პომიდორის ჩოკოლადი აქ არის არ მინდა მე მაშინ ბეკონის სლაისები არის პიკულები და ქვეშ რა გვაქვს კიდევ აისბერგი კიდევ პომიდორის სოუსი ირაკლი ჭრის თავის ბურგერს. ბურგერი ჩვენ შევუკვეთეთ medium well-ი, ანუ საშუალოზე მაღლა შემწვარი და არა well done. Medium well-ი ნამდვილად არის. აქ ასევე არის ხახვი, რომელიც არის შემწვარი ან დამარინადებული. რაღაც ასეთია, დამუშავებული ხახვი აშკარად არის. რაღაც არასასიამოვნო გემოგზავნა. იცი რა აქ მეგონი? ტომატია ამოღებული და გადასმული რაღაც ესე მგონია. არა, პომიდორის სოუსი არის, მაგრამ რაღაც არასასიამოვნო გემოქვს რა. ბურგერში ხორცი ძალიან კარგია. ფუნთუშაც ნორმალურია და ცუც ნამდვილად ვერაფერს ვიტყვით ფუნთუშასთან დაკავშირებითაც. ბეკონის არომატი, გრილზე შემწვარი ხორცის არომატი ძალიან კარგად მოდის, თუმცა ჩემი აზრით ეს პომიდორის სოუსი ყველაფერს აფუჭებს, რომელიც მჟავე ოდნავ მოცხარო ელემენტია ბურგერში და პიკულიც მჟავე არის, ეს სოუსიც მჟავე და ერთმანეთში ესეთ აი სად არის აქ ამერიკა რეალურად მე ვერსად ვერ დავინახე. თუმცა რომ არ ყოფილიყო პომიდორის სოუსი, ალბათ უფრო მესიამოვნებოდა, იმიტომ რომ რაღაც სპეციფიური არომატი, რომელიც პომიდორის სოუსმა წამოიღო, ჩემთვის ზედმეტად არასასიამოვნო იყო. მაგრამ ხა რო შეუკვეთო, თად უკმაყოფილოს არ დარჩება. 18 ლარად და 50 თეთრად, რა ზომის ბურგერიც არის, რამდენი კარტოფილიც არის და რამხელა ზომის კეჩუპიც მოყვება, ერთ ადამიანს სრულად ეყოფა. ეს ყველაფერი მისასალმებელია ნამდვილად. შენიშნა არის უბრალოდ ის რომ პომიდორის სოუსი უადგილო იყო და
ის რომ ფრი არის არასდროს შეფუთული. პერგამენტი ბურგერზე. ბურგერზე რომ პერგამენტი არ არის, ესეც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა. რამდენ ჯერ ზახთ რა პერგამენტს ამოდი ჩვენ თან იყება ბონასერაში. მოდი. ვინც არიცით ნიკუშასთან ბონასერაში შეგიძლიათ მიბრძანდეთ და იყიდოთ პერგამენტი და არამხოლოდ პერგამენტი ყველაფერი საკონდიტრო და არამხოლოდ საკონდიტრო დარგშია ესე. სტეიკი, ფილე მინიონი, ეს რაღაც პეპერი, შავი პილპილის სოუსით. სტეიკი ღირს 33 ლარი და 50 თეთრი და გამოიყურება ასე. გარნირი ბოსტნეულის მოყვება, ყველაფერი რაც აქ არის, ფასში გათვალისწინებულია. და ესეთი კონტეინერები რო ქონდეს, სეზარს არ შეიძლება? აი მოშნია უზე, ხო? ეხლა ფილე მინიონი არის 155 გრამი. მითითებული არის რომ 200 გრამი უნდა იყოს სტეიკი, მაგრამ ალბათ უმიწონა არის გათვალისწინებული 200 გრამად. ძარეულს მედიუმი არის უნდა დაიკეთებინა. ჩვენ შევუკვეთეთ მედიუმი და რამდენად მედიუმია, ეხლა ესეც საინტერესო გასარკვევი იქნება. კიო, ჩანგალი მოთავე. სტეიკი გამოიყურება ასე. შეწვის დონე ძალიან კარგია, მისაღებია. სტეიკის ზომაშიც ნორმალურია. მიუხედავად იმისა, რომ 200 გრამი ეწერა, შეიძლება უბრალოდ ნედლი ხორცის წონა იყოს 200 გრამი აღებული. თუმცა ამდენს მაინც მოიკლებდა მედიუმამდე, არ ვიცი. სასიამოვნო ვარდისფერია. აი ესე. მაგრამ გარნირთან დაკავშირებით არის ის პრობლემა, რომ ეს ყველაფერი არის ცხიმი. ცხიმი ძალიან ბევრი. გრილზე შემწვარი გარნირი. ცუდი არ ანაღრად, კარგია. მარილის ნორმალური. აქ არის ყაბაყი, აქ არის ბადრიჯანი. წითელი ბულგარული წიწაკა არის, ტკბილი, ჩერი პომიდორია და ხის სოკო ერთი ცალის ლაიცი. და მე ვჭამ უკან. და აი ეს ყველაფერი ცოტა შემწვარი კი არა, ჩათუშულს უფრო გავს, ვიდრე რა ვიცი, გრილზე შემწვარს. რა ვიება? ჯერ სოუსით და შემდეგ სოუსის გარეშე, ხო? შავი პილპილის სოუსია და რა აქვს ალბათ. აი, გემრიელი სოუსია. აი. კარგია ძალიან. კიდევ სოუსთან ერთად გავს, ხო? მე მართლა კარგი. ნაუ, გემრიელია, მარილიც კარგად აქვს. ვიზუალურად ბოსტნეული უფრო გამომცხარს და ცხიმში შემწვარს გავს, ვიდრე გრილზე მოყვანილს, ესე ვთქვათ. მაგრამ 33 ლარად და 50 თეთრად სტეიკი სოუსთან და გარნირთან ერთად სრულად მისაღებია, იმიტომ რომ ძირითად შემთხვევაში გარნირის ფასი ყოველთვის ცალკე ემატება, როდესაც სტეიკს უკვეთავ. დარწმუნებული ვარ, რომ ადგილზე ბევრად უფრო გემრიელი და სასიამოვნო იქნება ეს პოზიცია და სიამოვნებით ადგილზეც გავსინჯავთ. ვოლტის საკურიერო მომსახურება მოგწერა, რომ კურიერს აგვიანდებოდა მოსვლა და ამის გამო 10 ლარიანი ქეშბეგი გაგვიკეთეს და ანუ ეს დააგვიანდათ და მაინც ნორმალურ მდგომარეობაში მოვიდა. და ბოლოს, აი აქ დაიწყო ნიკუშა მანაგაძის სოლო გამოსვლა. ჩვენი ბოლო პოზიცია არის დესერტი. ჩისკეიქი ღირს 8 ლარი და 50 თეთრი. გამოიყურება ასე. წონა არის 157 გრამი. 150 ანუ. ჩისკეიქი გამოიყურება აი ასე. რამე სოუსი, რამე მიაცუცეთ, ხალხო. რაღაცა პიკნის ბოთოლი მიაგდეთ, რამე ქენით რა. ცუდად არ გამოიყურება. თანაბარი ფენა აქვს ქვემოთ იმისი. ხაშუნა კაპ რაღაცა. ხაშუნა უნდა იყოს? იჩენი ის. ქვეშ ხაშუნა უნდა იყოს. ცოტა ხაშუნა და ჩამბალი და რაღაცა არ უნდა იყოს. არანაირად არ არის ხაშუნა. ხო, ნუ ხედავთ მაგას. დიდი ხანი მასივაში განშერებული კონდენსატი. არანაირად არ არის? აი. გემრიელი. ნუ გემრიელი ხო რა, ჩემი არის ყველა დესერტი გემრიელი სიტყვა რაღაც რა. არ არის ყველა დესერტი გემრიელი, ეს გემრიელია. ნაზი, სუბუქი, აი ჭამის შემდეგ რომ მჭირდება ზუსტად ისეთი არომატია, რომ არ გაწუხებს და თავისთვის რომ ღინებს პირში, რაღაც ესეთია. ვანილის გემო მოდის, შაქრის და ორცხობილო. ანუ აჭრილი გემრიელია. ჩემს აჭრილია და იუბილეინა არის. ეგ იუბილეინა ეს გემო აქვს. კატინგზე რომ მიხარი ლევანმა გავაკეთე ეს კრამბლი და ეს იუბილეინა არისო. აი ეს იუბილეინა ხო. აი რა, ხუერი ცომის გაკეთებას რაღა უნდა მე მოცემთ ეცე. გემრიელი არის. ეს ამდენ დესერტი ახლა. ერთი დესერტი იყო მას ჩისკეიქი. ანუ იცი რა არის, როცა ერთი დესერტი აქ რაღაცა ხვდები, აი რესტორანს უნდა იყოს რაღაცა. ბილეინ თიკაკეთებული მაინც არ უნდა იყოს. ჩემი აზრით.
არ უჩენას ფიქრობ. ხო, ნუ იგივე ფიქრობ რა თქმა უნდა. მაგრამ უგემური და რაღაცა არა, რა კი გავსინჯე. კიდე გასინჯე. კიდე გასინჯე და ატრიალე, კარგად და ატრიალე. სრიალებს? ჩასრიალდა. ოფტადა. გადავიდეთ საბოლოო შეფასებაზე რესპუბლიკა გრილის გრილ ბარის მიმართ, ესე ვთქვათ. ჩემი აზრით, ის შენიშვნები, რაც ჩვენ გქონდა, რაღაც მომენტში შეიძლება თვალი დავხუჭოთ და გავატაროთ, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მთელ შეკვეთაში გადავიხადეთ 85-87, ხო? ძალიან ცოტა, ესე ვთქვათ. წინა ობიექტები, რაც კი ჩვენ აქამდე შევკეთავს, მსგავსი ცოტა თანხა ჯერ აქამდე არ დაგვიხარჯავს და მინიმუმ 1.5 ჯერ მეც ყოველთვის ვიხდით. ფასები სრულად მისაღებია, მით უმეტეს რომ პანდემიის ფონზე ყველაფერი გაძვირდა, პროდუქტებიც და გაძვირდა მიტანის სერვისიც და მინიმუმ 25%-დან ზემოთ მიტანის სერვისი იღებს. შესაბამისად, ეს ყველაფერი ჩემთვის მისაღებია. არის საღალდის გაძვირდა. არის რაღაც ბოლო-ბოლო. არის რაღაცები, რაც შენიშნას იმსახურებს, ესე ვთქვათ, თუნდაც შეფუთვა, იმიტომ რომ რეალურად ფასიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებთ, პერგამენტი იგივე დაждდება, რაც რაშიც ფრი იყო. არ გააძვირებს ბურგერს ერთი პერგამენტის შემოხვევა და საბოლოო ჯამში მე ასეთი შაბეჭდილება დამჩა, რომ ხორცს რაც შეეხება, ობიექტი ტრიალებს ხორცის გარშემო იდეალურად კარგად. სტეიკიც ძალიან კარგი იყო, ბურგერში ხორციც ძალიან კარგი იყო, ცეზარში ხორციც ძალიან კარგი იყო. ხორცს რაც შეეხება, ყველაფერი იყო კარგი. თუმცა ჰუმუსს ცოტა მარილიც აკლდა, ტაჰინიც არ იყო კარგად დაბალანსებული, არ ზეითუნის ზეთი არ იყო ნორმალურად და ღირდა როალარი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება რომ ეპატიოს და მარტივად მისაღები იყოს. იმიტომ რომ ეს ყველაფერი აღირდა 18 და აღირდა 8. რაღაც ესეთი. ვისაც რაღაც ხორცის ჭამოვნება რაღაცა, მარტო ხორცის, უნდა ხორცის ტიპის. კი ბატონო, სტეიკი რატომაც არა, თუნდაც გამოძახებით და თუნდაც ადგილზე მისვლით, იდეალური სტეიკია და რეკომენდაცია გრილ ბარს ჩემგან. ბურგერიც არისო ძალიან ისე ცუდი. ბურგერი ცუდი არისო, მაგრამ ხა დიდად. ალბათ კლასიკური ბურგერი უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ პომიდორის სოუსი იქ არ გამეორდებოდა, რაღაც ესეთია, კი. შეფუთვა მაინც და მაინც ცოტა იაფიან ვიწვიტოვებს, მაგრამ შეკვეთაში რასაც ვიხდით, ზუსტად ისეთი არის. 85 ლარი გადავიხადეთ მთელ შეკვეთაში და შეფუთვა შესაბამისი იყო და ხარისხიც. არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და ნებისმიერი საკონდიტრო ნაწარმით დაინტერესების შემთხვევაში მიბრძანდეთ ნიკუშასთან თამარაშვილის 21 ნომერში, ბონასერაში. ნიკუშაც იქ დაგხვდებათ და თუ გაგიმართლებთ, ნიკუშას მომზადებულ დესერტსაც აუცილებლად დააგემოვნებთ. და რაც ყველაზე მთავარია, არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ შემდეგი საინტერესო ვიდეოები. ჩვენ ბევრნი ვართ უკვე. მადლობა თითოეულ გამომწერს. 23000 გადავცდით, ხალხო, ორ თვეში. თითოეული გამომწერი ჩემი გულის სინათლე ხართ და მიყვარხართ. სადმე ქუჩაში შემხვდებით, მითხარით რომ ჩემი გამომწერი ხართ და მე შენი გამომწერი ვარ. იცი? მეუბნები არ გამომწერი. მართლა? კი. და subscribe-ებული ყავ ხარ ჯიგარო. ჩვენს არ ახარ YouTube-ზე რომ საჭმელს აჭამ. კვერპლები რო ხავს. გემშვიდობებით. მომავალ ეპიზოდამდე. და ჩვენ კიდევ უამრავ საინტერესო სტუმარს შემოგთავაზებთ, როგორიც არის ნიკუშა და კიდევ ბევრი სხვა. საინტერესო ვინდა იყოს. ასე ბევრს ვთქვამს, მაგრამ აი, ხო, ეგ არ ჩასო. დროებით.